დღევანდელ ვიდეოში თქვენ ერთად გავხსნი ამანათებს, რომელშიც რა თქმა უნდა არის სათევზაო ნივთები. აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი არხი, გააქტიურეთ ზარზღლაკი და მოდით დავიწყოთ. Nu თავისთავად იცით რომ AliExpress, eBay და ძალიან ბევრი საიტია გადაჭედილი არის სხვადასხვა სათევზაო აღჭურვილობით და ძალიან ბევრი ვიცით რომ იწერთ AliExpress-დან. Ну ზოგადად საქართველოში არის რა თქმა უნდა ბევრი მაღაზია სადაც შეგვიძლია შევიძინოთ სათევზაო აღჭურვილობა, მაგრამ არის რაღაც გარკვეული აღჭურვილობა რომელიც შედარებით უფრო ნაკლებ ფასში არის ჩინეთში მაგალითად ან თუნდაც ამერიკაში შესაძლებელი eBay-ზე მოვიგოთ ხოლმე აუქციონი საკმაოდ კარგ ფასში სხვადასხვა ნივთების. აქედან გამომდინარე რა თქმა უნდა მეც არ ვარ გამონაკლისი და გარკვეულ ნივთებს ვიწერ ხოლმე AliExpress-დან. ის ნივთები რომელიც ვიცი რომ საკმაოდ კარგად მუშაობს, ეს იქნება სატყუარა, კოჭა, ძუა და ასე შემდეგ, აუცილებლად რა თქმა უნდა ვიწერ ძირითადად AliExpress-დან და ხშირად ასევე eBay-დან. დღევანდელ ვიდეოში გავხსნით რამდენიმე ამანათ, რომელიც უმეტესობა არის ჩამოსული AliExpress-დან, ნუ რამდენიმე ვარიანტი eBay-დან და კიდევ სხვა ქვეყნის მაღაზიებიდან. პირველ რიგში გავხსნათ ესეთი ყუთი გვაქვს ჩვენ, აი აქ მოცემული, რომელშიც არის ორი ამანათი, როგორც ვიცი, ნუ ყუთი გახსნილი მაქვს, მაგრამ მთლიანად ეს არ გაგვჭირდება. ორი ცალი ამანეთი გვაქვს, ესე იგი შავი და თეთრი ვარიანტი. Ну, ზუსტად არ ვიცი რომელი შეადგენს, მაგრამ დაახლოებით ალბათ წონის მიხედვით მივხვდები. გავხსნათ პირველი ვარიანტი. ძალიან მაინტერესებს მეც რა არის. მოდი ეს გავხიოთ. აი ესე. აჰა, всё, მივხვდი უკვე. ეს არის მეგობრებო შარფი. იგივე კარშო ეძახით, ну შარფი არის ქართულად. საკმაოდ თბილი ზამთრისთვის ძალიან კარგი ვარიანტია. ჩემს ვიდეოებს თუ უყურებთ, იცით რომ ლურჯი შარფი მაქვს ხომ ძირითადად გამოყენებული სათევზაოზე მიდივარ. ეს არის საკმაოდ თბილი შარფი, დათბილული არის და ანუ რეკლამაში არის რომ ესე რომ თქვა მინუს 5 გრადუსამდე თავისუფლად შეგვიძლია გამოვიყენოთ და აი ესე გამოიყენება. ჩამოვიცვამთ თავზე. იმედია მიკროფონი ცუდად არ მუშაობს და აი ესე გამოვიყენეთ. აუ, მე მგონი რომ საკმაოდ კარგია. შეგვიძლია ასევე აი ესე უკან თავზე ავიწიოთ და ცხვირამდე ავწიოთ. ვფიქრობ რომ ძალიან კარგია. Ну, მე პირადად ძალიან მადგება. თბილი არის რაც თავარია და როგორც კი ეს შარფი შევიძინე, მას მე საერთოდ არ შემცივებია. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, თქვენს გირჩევთ ასეთ ვარიანტს. Ну, თან აუცილებლად გეტყვით, რომ ყველა აღნიშნული ამანათის ლინკი იქნება ვიდეოს ქვევით აღწერაში და თუ დაინტერესდებით, გადახოთ, რა თქმა უნდა, თქვენ შეგიძლიათ შეიძინოთ და დაახლოებით სამ კვირაში ჩამომივიდა ეს ვარიანტი. Ну, ეს ერთი ვარიანტი განვიხილეთ უკვე. მეორე, რომელიც გახსნილი მაქვს, იმიტომ რომ ვერ გავძელი ფიზიკურად, ძალიან მიდოდა გამეხსნა, ეს არის დაიუას წნული. აი იმედია გამოჩდება კადრში. მოდი ესე ვაჩვენოთ. საკმაოდ ხარისხიანია, ვიცით, დაიუას ბრენდი. ძალიან კარგად მუშაობს მისი წნულები. 006 მაქვს გამოწერილი, ეს არის დიეზი 06, თუმცა ამ ბრენდში დიეზი 06 საკმაოდ წვრილი ვარიანტია და სხვა ბრენდებში ზოგი დიეზი 04-ით არის იგივე მილიმეტრობით. Ну, აქედან გამომდინარე, გადავწყვიტე, რომ ეს ვარიანტი ძალიან კარგი იყო. გამძლეობა გვაქვს ჩვენ კილოგრამებში მაქსიმუმ 4 კილო და ვფიქრობ, რომ უნივერსალური ვარიანტია, 150 მეტრი არის სიგრძეში და ძალიან გამომადგება ახალ სეზონზე, რა თქმა უნდა, სეზონისთვის გვემზადები და კოჭაზე რომელიც ახალი მექნება, ახალ წუნს დავაყენებ, რა თქმა უნდა. შემდეგი ამანათები, ну, ეს არ ვიცი, წინა ვიდეოში წესიდარიგით უნდა გენახათ. ეს არის საკმაოდ მაგარი ვობლერები, საქარეკლაპიე. ესენი გახლავთ ბიარკინგი, რომელიც არის ჩინური ბრენდი, მაგრამ იაპონური ტექნოლოგიით ამზადებს თავის, ესე რომ ვთქვათ, აღჭურვილობას და ძალიან მაგარი მოდელები არის, ძალიან მომეწონა. მე აქამდე რა თქმა უნდა ჩამოვიტანე სასწრელი ორი ვარიანტი, ვცადე რამდენად კარგად მუშაობდა, ბევრი გამოსვლა მქონდა სხვათა შორის საპატრიარქოს ტყეებზე, ანუ იგივე კანისის პარკში ქარიყლაპის, მაგრამ ერთის დაჭერა მოხერხე, ისიც პატარა და ნუ ვიდეო არ გადამიღე, იმიტომ რომ სატესტოდ ვიყავი და ძალიან კარგად იმუშავა. მას მერე რა თქმა უნდა გამოვიწერე კიდე უფრო მეტი ვარიანტი და დანარჩენებიც გზაში არის, სადღაც 10 მოდელი არის კიდევ, რომელიც ჩამოვა და დაემატება ჩემს აღჭურვილობას. ამათი ლინკიც აუცილებლად ვიდეოს ქვევით აღწერაში იქნება. წონა გახლავთ 11 და 30, ანუ 12 გრამამდეა მაქსიმუმ მისი წონა და სიგრძე საჩეხება 80 მმ, ანუ 78 ზუსტად. ძალიან კარგი ვარიანტია ჩვენთვის, რაც არის საქართველოს სხვადასხვა ტყეებზე, რაც ყავს ქარიყლაპი, მათთვის ძალიან მაგარი ზომაა და ბრენდიც ძალიან მაგრად მუშაობს. შემდეგი ამანეთი გახლავთ ეს ვარიანტი, რომელიც აუცილებლად უნდა გავხსნათ. კი ბატონო, გავხდით და
Ha, eski, bătăun. Am asta o de vodi, tidi hani, scoate șoriz, da, hobi, tirti, tu e daci, da, mișcamos las. Ezari, sadi, aseti, orm hriani. Sate uzau cuti, romelic, ixneba, uriem haris, și guzilia, ceavala god, scoada scoa, sate uzau axul, ba da, ratva, na, zilita, da, daris, oblere bistuis, triale bistuis, nu aharak, angale bistuis. Zilita, da, ata razumis, oblere bistuis, da, ratva, unda, triale bistuis, romelic, alian, beurica, e teba, dar sunt nebulioar, nu pata roblere. Nu, la variantă, titom care s-a ierzolze, ororicali mai înceate, da, ori otri exi, anu tormeti, sarci am și uzdaut hisali vobleri, romșau, de sama și pe cuprom zalian carbi variantia, dar s-a cam mi s-a gripasia, dar ce am tocmai și arăt, zuri, a când am din are, da, ca unda, cuenți ghiceut, am variant. Da, ca o gzeot. Da, cu cea, erti variant, i romelic, nu, ara AliExpress, dar magram, s-a cam od magari niptiaris, sunda gaciunet, es ramdenime varianti, ce am uitane, Cina video sunt nici ureț, inul din teuzau bas, madgamu vikene, sari, samuhlebi, romelic gamu vikene, barogorț, inul din teuzau, da se ve, aria teuzau bistuist, da zoga da teuzau bistuist, tu magalita, hšira dugice, hšira teuzau, sadac, muhlic tadgoma guice, sanu, muhze dađi doma guice, san tadgoma guice, este zilita telefon, inul din, an magalita, rodesac, aria teuzau, anu sportul teuzau, da aria teuzau, bitu, ești obi, trbili, ești gimna, na teseti, rbili, egrec, odă. Bulli penoplastia, care au urbili ragat naceri uitaris, da, inam haris rezinari, nu este sa cum odrbiliari. Muhsart, kens, subukia, da, au zalen magari variantia. Agreștul universitii Slinky, fizicura Darik Neva AliExpress, dan, es variante, ce există, ce există, online magazia, number one fish certilicomze, nu, ratkonda, am Slinky, auciuva Dikneva, uicarici, suram online magazia, ma, tu arde, ratkonda, gaigepsta, kadavada, tu da interesteba, ce idzens. Singurul debac ideu prometi amanati, axdași aris, zalian magari, ankalebi, romelic, chamovada, nu, tauștava, gata stiliaris, es modelebit, es gahlaut, Jerry Fishing is brandy, romelic, zalian. Magari actual box, შედარებით ბიუჯეტურ ფასებში არის, ვიდრე სტანდარტულად იაპონური და სხვა უფრო მაღალი რებულების ხანკალები და ძალიან მაგრად მუშაობს, იმიტომ რომ მე პირადად გავტესტე, ვითევზავე კალმაღზე, მართალია ვითევზავე ტბაში ხელონურ დაგუბებულში და კალმახ გაშვებულში, თუმცა ვიცი რომ ძალიან მაგრად მუშაობს ეს ბრენდი ქაშაბზეც და აუცილებლად რა თქმა უნდა გადავიღებ ვიდეოს როგორც კი სეზონი მოვადა თქვენს გაჩვენებთ. Თუ დაინტერესდებით, მისი ლინკიც იქნება ვიდეოს ქვევით აღწერაში, ნუ თავისუფლად შეგძლიათ მინიმუმ 1-2 ვარიანტი ჩამოვიტანოთ და თქვენი თვალით ეხლავთ რომ რეალურად ძალიან კარგად მუშაობს. მეგობრებო, მოკლედ ნელ-ნელა მიუახლოვდა ჩვენი ვიდეო დასასრულს, მაგრამ აუცილებლად უნდა მოგიწოდოთ, იმიტომ რომ ეს არის ჩემთვის დიდი მოტივაცია რომ თუ დღევანდელი ვიდეო თქვენთვის Cireudanit mai este cosa sargeblo, auzilba da like-et, uita sarhi argau, camuțarele, camuțarele, ca actiul zarzgla, ca rom, argamovce, s-a interesat video, bimitoro, singurul de bat, zalien magari show, ce am gol leba, stumrat, snobili, youtuberi, bidau, picrop, 600 lebeli, snobili, adamiene, bistu mati da intereseba, ikneba, șeva gibreb, tam oradamias, rogor, scava, ketet, meda, omar, citi șuman, igive, google, let's play, da, aseti tipis video, bishemo, tau zeba, șe mizilia, da mindat, coentis, tu ikneba, coentis, suruili, coentis, adri. Auzi-vă, da, pixet, comentarii să hit, mechi, nelnena, da, gim, ștobă bit, rogor, scoală, tu schisuri, armate, vezi, da, ați comandat și au ștobit, mumau video, și drobit.